Ради цадас მე მოგეხმარებით. იაკობ ალფეს. თადეოზი. სიმონ კანანელი. და იუდა ისკარიოტელი. ეხლა რა საკვირველი ამბავია? იუდა ყველა მიცით. და ეს დანარჩენები არიცით. ანუ ეხლა ამეთი რისი თქმა მინდა, იცით? ის მარტო ის ფაქტი, რომ ცნობილი ხარ ადამიანი, არ ნიშნავს, რომ კარგი ხარ. გესმით? ხო ადასტურებს ამას. თქვენ კი იცით, იუდა, იუდა, დაიწყეთ თუ არა იუდა. ესა რა დროს იუდა? რამდენი იღვაწეს ანდრია პიროწოდებულმა, პეტრე მოციქულმა და სხვებმა, ნახეთ რა დიდებული ხალხია და თქვენ მარტო იუდას გაიძახეთ. ერთი ასეთი ამბავი მახსოვს ჩემი პატარაობიდან, რომ ერთი ბავშვი იყო და სახელად ერქვა შოთა. ხო და ეს შოთა სწავლობდა სკოლაში, ეს ცოტა ისეთ სახუმარო ამბავია, მაგრამ იმის დასტურად, რომ ცნობილი არ ნიშნავს კარგს. შეიძლება ადამიანი ცნობილი იყო, მაგრამ სულაც არ ვარგოდა. ეხლა მშობლები მივიდნენ სკოლაში და ნუ ახლა წარმოედგინეთ რა, ეს სკოლა არის და პირველი სართული, მეორე და მესამე სართული. პირველ სართულზე არის გამოკრული სია, ვინ გვასახელებს. ვინ გვასახელებს? ანუ ფრიადოსნები, ვინც ხუთებზე სწავლობს, ათებზე სწავლობს, ხო? ნუ ჩვენ პატარაობაში ხუთებზე იყო, ეხა ათებზე. შევიდნენ ეს მშობლები, ეხა და ხო აინტერესებთ არა თავისი შვილი როგორ სწავლობს და შევიდნენ გულის ფანცქალით, ესე იგი. თქვენ რო იცოდეთ, თქვენზე მეტად მშობლები ნერვიულობენ, თქვენ როგორ სწავლობთ. ხო და მივიდნენ ეხლა ამ სიასთან და უყურებენ, ერთი სული აქვთ, რომ თავისი შვილის სახელი და გვარი ამოიკითხონ, რომ შოთა, აი, ვინ გვასახელებს და აქ წერია. კითხულობენ აქ და აქ წერია მოკლედ სახელები, გვარები ჩამოიკითხეს და არ არის შოთა. ეხლა მეორე სართულზე წერია, ვინ გვარცხვენს. ვინ გვარცხვენს. და ახაც სახელები და გვარებია და ეხლა იქ ადიან, რომ იქ წაიკითხონ, რომ ნეტა იქ არ იყოს შოთა. იქ არ ეწეროს. ნუ სადღაც შუაში კიდე არაუშავ. ადიან და კითხულობენ იქ თავის შვილის სახელი და გვარი და ჩამოიკითხეს ისიც მთელი გულის ფანცქალით, ნერვიულობით და არც იქ არ წერია შოთა. ეხლა კიდე ცოტა გულზე მოეშოთ. ავიდნენ მესამე სართულზე და დიდი ასოებით წერია შოთა. ეს რაღაც განსაკუთრებული მომენა იყო. ანუ იმაზე უარესი, რომ ვინ გვარცხენს, იმაზე კიდე უარესი. ხო და ეხლა ნახეთ, აი ამათი სახელები ასე ეწერა, მაგრამ ეს შოთა სახელი განსაკუთრებულად დიდად, მაგრამ ეგ ხო არ ნიშნავს, რომ შოთა კარგი სწავლობდა და კარგი ბიჭი იყო? ხო არ ნიშნავს. ამიტომ ეხა ამას რატო ვამბობ კიდე, იცით? დღეს ადამიანები მარტო იმიტომ, რომ ცნობილი გახდნენ, ათას სისულელეს აკეთებენ. ათას სისულელეს. აი თუ გნებავთ ის, რაც თქვენთვის ძალიან ნაცნობია, ის TikTok-ს რო ეძახით. იმის გამო, რომ ადამიანი სხვებმა გაიცნო და აი ნახე რას ვაკეთებ, ათას სისულელეს და ათას სისაძაგლეს ჩადიან. მარტო იმიტომ, რომ აი დაეწერო შოთას ადგილს. და სწორია? თქვენ როგორ ფიქრობთ? ცნობილი მაშინ არის, ცნობილი რო იყო მაშინ არის კარგი, თუ ამ შენი საქმით რაღაცა კარგს აკეთებ. რაღაცა კარგს აკეთებ. თორე ეგრე მთელმა დედამიწამ იცის ახლა ვინ იყო ლენინი. მაგრამ რად გინდა ეგეთი რო იყო? ყველა ქართველმა იცის, ნუ ახლა შეიძლება პატარებმა ჯერ არ იცით, ვინ იყო ყორღანაშვილი. საქართველოს მოღალატე, მაგრამ რა გინდა რომ ეგეთი იყო, არა? მაგრამ თუ ხარ, უნდა იყო კარგი. ისე გიცნობდნენ ადამიანები, რომ შენ რაღაც სარგებელი მოქონდეს სხვისთვის. მოდი ახლა დროებით
ამ თემას ცოტა ხნით გადაუხვიოთ და ერთი სურათი მინდა რომ გაჩვენოთ. ოღონდ ამ მოციქულების თემას ისე უბრუნდებით, უბრალოდ ეს რაღაც პატარა გადახვევა მოვაწყოთ. ეხლა დააკვირდით ამ სურათს. ეს ხდება საავადმყოფოში. Ну, ორი ადამიანი წევს, ერთი სარკმელთან, ფანჯარასთან ახლოს, მეორე აქე და ეს ვერ დგება. ეს ხო წამომჯდარია ერთი. და მეორე ვერ დგება საერთოდ ფეხზე. რაღაც ისეთი რაღაცა ჭირს, რომ ვერ დგება. ხო და ამ თავის მეგობარს ეკითხება, რომ აბა გაიხედაო ფანჯარაშიო, რა ხდებაო მანდო? ეხა დაიღალა მთელი დღეები წევს და ჭერს უყურებს და დაიღალა მოკლედ ამით რა. გაიხედე აბა რა ხდებაო და ეს უხსნის ახლა აი ნახეთ, გარეთ ასეთი და ასეთი ტბა არისო, ბავშვები თამაშობენო, იქით რაღაც ხეებიაო, იქით დედაო თავის პატარას ასე ირნებსო, იქით კიდე რაღაც შადრევნებიაო, საქანელებიაო და მოკლედ აღუწერს მთელ აი ამ სიტუაციას გარეთ რა ხდება. ერთი დღე, მეორე დღესაც ეკითხება, აბა ახლა რა ხდება? Ну, ახლა ბავშვები ფეხბურთს თამაშობენ, იქ ვიღაც ველოსიპედით დადის, იქ რაღაცა მოხუცები დასეირნობენ, რაღაცა მესამე დღეს კიდე რაღაცებს აღუწერს მოკლედ და გავადრო და ეს კაცი გარდაიცვლება. აი ფანჯარასთან რომელიც წევს, გარდაიცვლება. და ეს კიდე მეორე ცოტა მომჯობინდება რა, ისე რომ უკვე წამოდგომა შეუძლია გაჭირებით. და ადგება და მივა იმ ფანჯარასთან სადაც აი ეს თავისი მეგობარი რაღაცებს ელაპარაკებოდა ხოლმე რა აინტერესებს რომ თავისი თვალი დაინახოს აბა რა რა ხდება ის სილამაზე რასაც სკაცი აღუწერ და გაიხედა ფანჯრიდან და ერთი დიდი კედელია ესე აღმართული მეტი არაფერი კედელი თურმე სავატყოფო ღობე რაც არის კედლისა აი ეს კედელია დიდი მეტი არაფერი არც ადრევნები არც ტბები არც არაფერი გაკვირებულია კი, მაგრამ რა ხდებაო და მე ეგ იმა უთხრა, რომ ეგ კაციო ბრმა იყო. და იმისთვის, რომ შენთვის ცხოვრება გაელამაზებინაო, აი ესეთ რაღაცებს აგიწერდა ხოლმე. ხო საოცარია. ხო და თუ გინდა რომ ცნობილი იყო, იმითი უნდა იყო ცნობილი, რომ ვიღაცას ცხოვრება გაულამაზო და არა იმით, რომ რაღაცა სისულელეები აკეთო კაც. გესმით რა შეა საქმე. ხო და ახლა ნახეთ რა ხდება. ჩვენ რო ჩამოვყევით აი ამ მოციქულების სახელებს, თქვენ ყველაზე მეტად იუდა გახსოვთ. და რა გააკეთა იუდამ? მოდი რიგრიგობით ვთქვათ ისე. აბა ვის შეუძლია რომ გითხრას რა გააკეთა იუდამ? რითი გახსოვთ იუდამ? ხო, გააკიდა, გასცა. აბა ნიკოლო, შენ რა სიტყვა? იუდამ გააკიდა 30 ვერცხლად უფალი. 30 ვერცხლად გააკიდა უფალი. ანუ რა უყვარდა იუდას თავის მოძღვარზე მეტად? სკოლა უყვარდა. ამ ცოდვას ბავშვობა ეწოდება ვერცხლის მოყარეობა. ვერცხლის მოყარეობა. როდესაც ადამიანს აი ეს სიმდიდრე უყვარს რაღაცა მატერიალურის გამო, შეუძლია რომ ვირმე საწყენინოს, ვიღაც გაყიდოს, ვიღაცა დააბეზღოს. აი ჩვენ შემთხვევაში ახლა მოდი ესე ვთქვათ, ვის უნდა რომ იუდას მიემსგავსოს? არავის არ უნდა. რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანი იუდას მიემსგავსოს? მოდი ესა ვთქვა, აბა. აბა, შენ რა სიტყვა? სასწოწარკვეთილებით. მოდი, ჯერ სანამ იქამდე მივართ, სანამ სასწოწარკვეთილებამდე მივართ. აი, მე ვამბობ, რომ ვერცხლის მოყარე იყო იუდა. აბა? აი, იუდას შეიძლება არა, არა, ჯერ მანდამდე არ მივსულვართ. ჯერ მონანიებაზე და იმაზე არ ვლაპარაკობ. იუდამ გაყიდა თავისი მოძღვარი. აი მაგალითად, თქვენ ცხოვრებაში რა შეგიძლიათ შეადაროთ თქვენი ცხოვრებიდან, რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანი მიემსგავსოს იუდას? აბა? შეიძლება მატერიალურის გამო რაღაცა გააფუჭოს, სწორი აბა? თუ ცოდოს აი რა ცოდოზე ელაპარაკი? ბავშვებიდან მაგალითად სუცუცო ჩაიდან მე აღსარებას ვურჩავარი და ამის გაკეთებაში ისო ვიარ დაიწყე სული გაფტები და ეგ კი ბატონ ეგ რასაც ამბობ აბსოლუტურად მართალია მაგრამ მოდი ჩვენ აი ამ წრილში ვისაუბროთ არ გადაუხიოთ აქედან იუდას ფული უყარდა
აი ჩვენ ბავშვების სიტუაციიდან რა შეიძლება მოვიყვანოთ, აბა? თქოს ადამიანი არის მართლმადიდებელი, როდესაც სხვა ვისაც არ სწამს იესო ქრისტე, რომ უთხრას, რომ ანუ დაანთანხას გადაგიხდი და შენ თავიდანვე ქრისტიანობას თავიდანვე თუ ისეთი ადამიანი არის, რომ ღმერთი არ სწამს და ღმერთთან ახლოს არ არის, შეიძლება დათანხმდეს და ფული აიღოს და იესო ქრისტე აღარ სწამს. აი მაგალითად ბავშვობა იყო ესეთი, ნიკოლა ზავა თქვი? ხო, შეიძლება ეგეც გააკეთოს, აბა? მაგალითად ვაუ, სათამაშოს გამო ერთმანეთთან ჩუბი. აი, შენგენაც ხოლმე მაგალითად სათამაშოს გამო რომ მეგობარს აწყენინო, სწორი იქნება? სათამაშოს გამო რომ აწყენინო, აბა, რანაირი? სათამაშო არ არის მარადიული, კი ბატონო, არ არის მარადიული. ან მაგალითად სიტყვაზე, ვიღაცას უყიდეს ახალი სათამაშო. აი რაღაცა ახალი ფლომასტერი უყიდეს და მეგობარმა დაუძახა, მოდი გამოდი გარეთ რა ფეხბურთი ვითამაშოთ. და მარო უთხას, არამცალია ჯერ ფლომასტერი თუნდა ვითამაშო მე ახლა სახში. სწორი იქნება? არა. ან უნდა უთხას, წამოდი ჩემო მეგობარო, შენ ჩემთან ერთად ვითამაშე, ერთად დავხატოთ, მე ფეხბურთიც ერთად ვითამაშოთ. აი ამ ნივთის გამო, რომ მეგობარს ზურგს აქცევ, ეგ არ არის სწორი საქცია. თორე ეს ფლომასტერი გამოილევა და მე შენ მიხვალ და დაუძახებ, გამოდი ვითამაშოთ. გესმით? ეგ უკვე აღარ იქნება. მე იმას ექნება ახალი ფლომასტერი, არა? მე შენ როსიკეთს გავუკეთე ვიზიტიბიოს. აი მაგალითად რაღაცა ნივთი მოგეწონა. ეხა იუდას მოეწონა ის ფული, მაგრამ არ შეიძლებოდა ამ ხერხით ამ ფულის შოვნა. გესმით? რაღაცა ნივთი მოგეწონა, არა გაქვს შესაძლებლობა რომ იყიდო. რომ მოიპარო არ შეიძლება? ცუდი საქციელია? სამაგიეროდ ნივთი რო გექნება? მაინც არ შეიძლება? რა რაღაცა მткиცეთ ვერაპასუხოთ რა, ესე იგი სადღაც უშვებთ რომ შეიძლება? ჰა? რაღაცა დაფიქრდით თითქოს. სადა შეიძლება? რატო არ შეიძლება რომ მოიპარო? ერთად თამაშო გაფუჭდება, შენ ცოდები კიდე არ წაიშლება. არ წაიშლება. იმიტომ რომ შეგენაცვალე, არ იპარო ათწნებაში, პირდაპირ გითხა რომ არ მოიპარო. შენი შრომით მოიპოვე რაც შეგჭირდება. ის კი არა, მოციქული პავლე ამბობს რომ ის შრომე რო სხვისთვისაც გასანაწილებელი ქონდეს, ის კი არა მოიპარო. კარგი. იუდამ ეს ცოდვა ჩაიდინა. მე რა გააკეთა იუდამ? თავი ჩამოიხსნა. თავიდან პირველად ინფორმა შანსი მისცა რომ ეცოცხლა და თავიდან ნოლტოტი ის ერთო ჩამოიხსნა და ჩამოიხსნა არაფერი არ მომდა და მეორეზე უკვე არა, მეორეთი კი არ ცადა. ეხა ნახეთ რას ამბობს ძალიან. აი ჩვენ რო თქვით, იოანე მოციქული, იოანე ღვთისმეტყველი, ამას თაგვარად იოანე ღვთისმეტყველი ქვია. ივანე ღვთისმეტყველს ყავდა მოწაფე, ბევრი მოწაფეები, მაგრამ ერთ-ერთი იყო პაპიას იერაპოლელი. მისი მოწაფე იყო. და ეს ადამიანი ამბობს, რომ იუდასო თოკი ჩამოუწყდაო და მერე იუდა ისე გასიუდაო, რაღაცა დაავადება, არ ვიცი, ისე გასიუდაო, რომ გზაზე რო იჯდაო, ურემი ვერ აულიდაო. ძალიან აქ თხოთ არის საუბრო. ისე გასიუდაო, რომ ურემი გვერდს ვერ აულიდაო და რომ გარდაიცვალა იუდა, იქ ისეთი სიმყრალე იყო დღემდე ასეაო, რომ ადამიანი ვერ გაივლის ისეო ცხვირზე ხელი რო არ მოიკიდოს. გესმით? აი ესეთი საშინელება მოხდა და რატო იმის დასტურა და აღსანიშნავად რა საშინელი სიკვდილით მოკვდა იუდა. იუდას თოკი კი ჩამოუწნა, მაგრამ თურმე არც ამის შემდეგ შეინანა იუდა. თავისი ცოდვა არ შეინანა. აი ამაშია მთელი საქმე. მას შეეძლო რომ მოენანიებინა თავისი ცოდვა, რაც დააშავა და ღმერთი მოწყალია და მას მიუტევებდა. მაგრამ იუდა არ შეინანა. და მერე რა მოხდა? კარგი, იუდა გამოაკლდა აი ამ
12-ს იუდა გამოაკლდა. ეხლა მოდი ესეთი შეკითხვა დავსვათ. იუდა აღარ არის ამ 12 მოციქულში, არა და უფალმა 12 მოციქული ამოარჩია. ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ? თან ეს პერიოდია უკვე, რაზეც ეხლა მე უნდა მოვყვე. უფალი რო ზეცად ამაღლდა. აი იმის მერე რაღაცა მოვლენა მოხდა და იმაზე საუბრობ ეხლა. ეხლა თქვენი აზრით, აი მაგალითად რა გქვს რამდენი დაც თამაშობს? ცოტა დაუკელით, ა? 15. 15 კაცი. Ну, არის 7 კაციანი რაღაც. დაუშვათ 15 კაცი თამაშობს, დაუშვათ კი 15 კაცი თამაშობს რა გქვს? ეხლა ამ 15-დან ერთმა რო თქვას, რომ აღარ მინდა თქვენ გუნდში თამაშიო, დაიხუროს ქუდი და წავიდეს. აი როგორც იუდა წავიდა ამ 12-დან. რა, 14 კაცით გავა გუნდი სათამაშოდ? აბა რა მოხდება? შეცვლიან, ახალს სხვას ჩაანაცვლებენ, ეგრე არ არის? ხო და აი აქ რა მოხდა? უფალს უნდოდა, რომ ეს 12 გაეგზავნა საქადაგებლად. იუდამ ამ სახურებაზე უარი თქვა. შემდეგ მოხდა ასეთი რამ. როდესაც ერთ-ერთ სახლში, სიონის მთაზე, სადაც მიძინება მოხდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა, იმ მთაზე იყო ერთი სახლი, სადაც შეკრებილი არიან ეს 11 მოციქული, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, მენელსაცხებლე დედები და სხვა მორწმუნეები, სულ 120 ადამიანი, ადგა პეტრე მოციქული და თქვა, რომ მოდიო, რადგან უფალს უნდოდაო, რომ 12 ყოფილიყო, შევავსოთო ეს რიცხვი. და ოღონდო უნდა ამოვარჩიოთ ორი ისეთი ადამიანებიო, ვინც უფლის ნათლისღებიდან მის ჯვარცმამდე სულ უფალთან ერთად იყო და მისი აღდგომის მხილველი არის. და ასეთი მოიძებნა ბავშვებო ორი ადამიანი. ერთი იყო იოსები, რომელსაც შემდეგ იოსტოსი დაარქვეს, და მეორე იყო მატათა. და უნდა კენჭისყრა ჩაეტარებინათ. Ну, კენჭისყრა ეს ძველი ებრაული და ძველი ქრისტიანული წესიც არის, რომ კენჭისყრა ტარდებოდა და იმ შემთხვევაში მე როგორც გამიგია კენჭისყრა, იცი როგორ იყო? აი წარმოედგინეთ, რაღაცა ჭურჭელი რო იყოს და ამ ჭურჭელში ორ ქვებზე დააწერეს მათი სახელები. Ну, მე ერთი ვერსია მე ესეთი გამიგონე, შეიძლება სხვაც არის რაღაც. სახელებს დააწერდნენ და ჩაყრიდნენ ამ ჭურჭელში. და მე ანჯღრდნენ, აი დაახლოებით ლოტოსის ხო გინახიათ, რომ ინჯღრეოდა ერთი ბურთულა რომ ჩამოგორდება ხოლმე მერე, ხო გინახიათ? იქიდან რომელი ბურთულაც გადმოვარდებოდა, რომელი ქვაც გადმოვარდებოდა, ესე იგი ეგ არის. და ამ კენჭისყრას მეთოდს რატომ მიმართავდნენ, იცი რომ? ნახეთ აი სოლომონ ბრძენი რას ამბობს. კენჭსო უბიდან ყრიანო, მაგრამო ყოველი განაჩენი უფლისგან მოდის. ახლა მაგალითად შეიძლება მე აი უბეში ჩავიყარო ბევრი ქაღალდები, აი თქვენი სახელები დავწერო. და ვთქვა რომ ერთი რომელიც ამოვა, აი ის იქნება დაუშვათ გამარჯვებული სიტყვას. იმ ფურცელს კი მე ამოვიღებ, მაგრამ ხელში რომელი მომხვდება, ეგ უკვე ჩემზე აღარ არის დამოკიდებული, იქ რომელი სახელი ეწერება ჩემზე არ არის. აი უფალი ზეცაში ჯერ იქ რაც გადაწყდება, ის სახელი ამოვა. გესმით? სხვადასხვა ჩვენ პატარა გოგოსაც ეგრე დავარქვით სახელი. მთელი ოჯახი შევიკრიბეთ, დავწერეთ სხვადასხვა სახელები. ვილოცეთ, როლოცულობ. პეტრე მოციქულმა იცი როგორ ილოცა, რომ ღმერთო, შენ გამოგვიჩინეო, რომელიც გამოარჩია, ანუ რომელიც უკვე მე-12 მოციქულად ყავს გამორჩეული, ჩვენ გამოგვიჩინეო, ჩვენ დაგვანახე ის რომელია. ოდე ჩვენც ესე დავწერეთ სახელები სხვადასხვა და ვილოცეთ, რომ ღმერთო იყოს ნება შენი და არა ჩვენიო და ეს სამჯერ ვილოცეთ და გავგზავნეთ პატარა მართა და მოიტანოს ეს ფურცლები დავალაგეთ და კი მართამ აიღო ის ფურცელი, მაგრამ მართამ ზუსტად ის აიღო ჩვენ ესე გჯერავს, რაც ღმერთმა ინება და მოვიდა სალონი და დავარქეთ. აქაც ესე მოციქულებმა ილოცეს, ყარეს წილი და წილი შეხვდა მატათას და მატათა შეირაცხა მე-12 მოციქულად. ხო და ამის მერე იუდას მაგივრად ჩვენ უნდა დავიმახსოვროთ მატათა. მატათა სხვათაშორის საქართველოში ქადაგებდა. და არის ასეთი ცნობა, რომ გონიოში არის მისი საფლავი. ერთ-ერთი ვერსიით ასეთია. მოწამეობრივად აქ აღესრულა და იქ არის საფლავი. ეხლა რა მინდა ვთქვა?
იმ რაგბისტმა, რომელმაც დატოვა ის თავისი გუნდი და წავიდა, მისი შემცვლელი გამოიძებნა თუ არა? გამოიძებნა. ფეხბურთელმა რო თქვას რომელიმე რომ მე აღარ მინდა ძირითად შემადგენლობაში თამაშიო და სკამზე დაждდა სათადარიგო სკამზე. რა 10 კაცი დგავა გუნდი? არ გავა. ო, სათადარიგო სკამიდან შეიყვანენ. უცხო სიტყვები არ გვინდოდეს. არანაირი, არც ერთ ენაზე. ქართულად ვიმეტყველოთ. ოტია იოსელიანი რო ამბობს. შოთა რუსთაველმა ვეფხის ტყავსანი დაწერა ამ ენაზეო და თქვენო საბჟუტუროთ არ ყოფნითო? ქართულადაც მოიძებნა ყველა იმ სიტყვის შესატყვისი. რომ გამართულად წარმოთქვა. ხან კი გვეშლება ახლა რა ვიყოთ, ხან მეც მეშლება, პატარაობი და მიჩეული ვარ რაღაც უცხოს იყოს. 12 მოციქული და რომ იუდა გავიდა, ხო მოიძებნა მისი შემცვლელი? და ჩვენ ცხოვრებაშიც რაღაცას ღმერთი რო დაგავალებს, შენ თუ არ გააკეთებ კარგად, მოიძებნება შენი შემცვლელი, მოვა სხვა გააკეთებს. გესმით რა საქმე? მაგრამ იუდამ დაკარგა მერე ის მადლი. რაც სხვა მოციქულებს ერგოთ იმ მოღვაწეობისა და იმ თავდადების გამო. ასე რომ, ადამიანს რაც დაგევალება, უნდა ისე გააკეთო, როგორც ღმერთს მოეწონება. ახლა მაგალითად ერთი ესეთი ამბავი უნდა გითხრათ. მე სახელს და გვარს არ დავასახელებ, მაგრამ ადამიანს რომ ახსოვს, რომ მას ღმერთი უყურებს, მისი საქციელი ბევრად უკეთესია, ვიდრე იმისი, ვისაც ეს არ ახსოვს. და ასეთი რამე მოხდა. ამას რატო უყვები რომ მე კიდობანზე ხო გითხარით რომ ნოემ ზუსტად ისე გააკეთა როგორც ღმერთმა უთხრა. და ამიტომ კიდობანმა მთელი წელი იცურა წარმოედგინეთ წარღვნაში და არ ჩაიძირა. და ტიტანიკი მეთქი რომელიც უღმერთოთ იყო აშენებული ის პირველივე გასვლაზე ჩაიძირა. და ნოემ რატო შეძლო ეს იცით? ნოეს ყოველთვის დიახ და ნოემ ისე გააკეთა როგორც უფალმა უთხრა. და ნოეს ყოველთვის ახსოვდა რომ მას ღმერთი უყურებდა. და ეხა ეს სახალისო ამბავი უნდა მოგიყვეთ თქვი. წიროზე ვდგავარ და ნუ საკურთხეველში გვაქვს მაცხოვრის ხატი. აი ასეთი ხელთუქმნელი ხატი არის მაცხოვრისა და ნუ ამ ხატს წინ ხო მინა აქვს, შუშა ხო აქვს და ეს ირეკლავს და უკან რა ხდება ჩანს. სტოაში რა ხდება და გარეთ ეზოში ჩანს და ერთ-ერთი სტიქაროსანი რომელიც იქ იდგა და რაღაც ეს ლაზგანდარობდა ამიტომ ამბობ სახელსა და გვარს არ ვიტყვი მეთქი ნუ იმას ეგონა რომ მარტო თვითონ ხედავდა თავის თავს მეტი არავინ მე ხო ასე ვდგევარ და ვხედავ რომ кайხანი რაღაცა ვერ გაჩერდა და მე რო სხვა სტიქაროსანს უთხარი რომ წადი მეთქი და ჩუმად უთხარი ყურში თან მე ეს რატო გავაკეთე რომ ექსპერიმენტი იყო მაინტერესებდა რომ აი ერთ შემთხვევაში და მეორეში როგორი საქციელი ექნება უთხარი რომ წადი მეთქი და ჩუმად ყურში უთხარი მეთქი ჩუმად იმიტომ რომ ხებს არ გაეგოთ რა შენიშნათ არ მიეღო ჩუმად ყურში უთხარი რომ მამაო ხედავს ყველაფერს რასაც შენ აკეთებ ხო და მე ისე უყურებ იმ ხატში ახლა და ამას უთხრეს ეს რა მოხდებოდა თქვენი აზრით გაჩერდებოდა კი არა გაჩერდა. გაჩერდა. აღარ იყო ისეთი არა, აღარ იყო ისეთი ცელქობა და უნავრობა. ეს რო უთხრეს, რატო? რამ გამოიწვია? მან როდესაც იცოდა რომ მე არ უყურებდი, ის ცელქობდა. მან რომ გაიგო რომ მე მას ხედავდი, ის გაჩერდა. ანუ რა, ხო მერტი როდესაც ჩვენ გვახსოვს რომ ის გვიყურებს, ჩვენ ვერა ვართ ისეთი არევდარების ხასიათზე. მაგრამ ჩვენ როდესაც ეს გვავიწყდება, რომ ჩვენ ყოველთვის ღმერთი გვიყურებს. მე ხა ჩემს თიქაროსნებს კი არა, ჩემს შვილებს ვერ უყურებ ყოველთვის და მაგრამ ღმერთი ყოველთვის გვიყურებს. გესმით? ადამიანს ეს რო ახსოვს, მისი ქმედება არის მოწესრიგებული, მისი ფიქრებია მოწესრიგებული. ამითი ადამიანი ძალიან დიდ სარგებელს მიიღებს. სხვა არის, აი ხა წარმოიდგინეთ რა რატო აყენებენ ქალაქში 1000 კამერას? იმიტომ რომ მოძრაობის წესები დარეგულირდეს. სად რო კამერა არადგა და გაიშხვილებ რავდენითაც გინდა, კამერა რო დგა, იცი რომ ეს მესიჯი მოვარო თქვი, გადასახდელი გაქვთ ამდენი და ამდენი. იმიტომ რომ კამერამ დააფიქსირა. მაგრამ ღმერთი იმ კამერებზე კიდევ უფრო მაღლა და ყველაფერს აფიქსირებს.
და ჯარიმა თუ მესიჯით არ მოვა ესე. ცხოვრება შეიძლება განსაცდელების გადატანა მოუწიოს კაცს. ამიტომ ჯობია რომ ისე მოიქცეს, რომ ყოველთვის ახსოვდეს, რომ მას ღმერთი უყურებს. აი მაგალითად, ახლა ერთი შედარება რო გავაკეთოთ. აი თუ არ მოგერიდებათ უბრალოდ ხელი აიწიეთ, ცოტა მოსდილები ვინც ახართ, შეყვარებული ვინ ყოფილა. შეყვარე, ნუ აი თუ ვერ იწევთ ხელს, მაინც ვიტყვი. აი წარმოიდგინეთ, რომ ის გოგონა ვიჭებო, რომელიც თქვენ მოგწონთ, თქვენ გიყვართ, მასთან ერთად რო ხარ, ისე ხო ვერ ახარ, რაღაც მოწესრიგებული ხარ, რაღაცა სხვანაირად იქცევი. ცალკე რო ხარ და შენს მეგობრებთან რო ხარ, უფრო მეტად თავისუფლად ხარ, ხო მართალია? რაღაცნაირად. ი გინდა რომ თავი მოაწონო, როგორიც კი არ ახარ, ისეთიც კი გინდა რომ იყო და გახდე. ხო და შენ რომ სულ გახსოვდეს, რომ შენი შეყვარებული ყველგან გიყურებს, აი ყველგან იცი რომ აი ახლა შენი გამოხედვა დააფიქსირა, შენი სიტყვა დააფიქსირა, შენი საუბარი ვიღაცასთან დააფიქსირა, ხედავს. ისეთი არ არის, როგორიც მარტო რო იყო, მაშინ რო გააკეთებდი. ხო და ესეთი უნდა იყოს ადამიანი ღმერთთან მიმართებაში, რომ ყოველთვის ახსოვდეს, რომ მას ღმერთი უყურებს. ეს თუ დავიწყდა, მერე ბევრი რამე ცუდად მინისყდა. აბა ეხლა მე ამდენი კი ვილაპარაკე, მაგრამ თქვენ რა დაგამახსოვდეთ? ამდენი? აბა რა დაგამახსოვდეთ, ეხლა მითხარით. აბა რომ ღმერთი ყოველთვის უყურებს. რომ ღმერთი და რა განსხვავება ადამიანის ქმედებაში, მაშინ როცა ახსოვს ღმერთი რო უყურებს და მაშინ როცა არ ახსოვს? აბა შენ გითხარი. ანდექი. აბა ცოტნე. მაშინ კარგად იქცევა. კი ბატონო. ოღონდ ეხა ისე კი არ გაიგოთ, ის ტიქაროსანი ძალიან მოწესრიგებული და კარგი ბავშვია, მაგრამ ნუ ბავშვია და ცელქობდა რა, რა ექნა. მაგრამ მერე რო გაიგო, რომ თურმე უყურებდნენ, ოპ. აბა გიო, შენ რა დაგამახსოვდ? ეხლა ვის შეუძლია, რომ 12 მოციქული ჩამოთვალოს? შენ შეგიძლია? რატო კითხო არ იცი? მე რა ქერწერია? აბა შენ ჩამოთვალ. წაიკითხე. Alpesin Tadeozi ეს ჩემი კალიგრაფიის ამბავია. Tadeozi ისე თქვენ ჩემ ნაწერებს თუ შეძლებთ რომ წაიკითხოთ ხოლმე, ცოტა ხანში ხელნაწერების წაკითხვასაც შეძლებთ. ხელნაწერთა ინსტიტუტში მიხო და გაგიადვილდებათ. ბევრამეს გადმოთარგმნით. აბა და კიდევ მოდი მივიყვანოთ ბოლომდე სიმონ კანანელი და მატათა ვის ნაცვლად დადგინდა მე-12 მოციქული. აბა მოიცა დააცადეთ კაცო. აბა არ გახსოვს? აბა იუდა ვის მაგივრად დადგინდაო? იუდას ნაცვლად დადგინ. აბა მოციქულების სახელები ჩამოთვალე. ანდრია, პეტრე, იაკობი, იოანე, ბართლომე, თადეოზი, მატათა, ფილიპე, კანანელი, აი სხვათა შორის ბავშვებო, სხვათა შორის აი ამ ნაწერს დააკვირდით და უბრალოდ აი ეს რო შევცვალოთ, ფილიპე რო მეშვიდე დავწეროთ და ბართლომე მერვე,
ასე წერია მათეს სახარებაში და ასე უფრო გაგიადვილდებათ. აი ამ თანმიმდევრობით როგორც არის, გაგიადვილდებათ. თქო მათეს მაგიროთ იქ იუდა წერია, მაგრამ იუდა ხომ არი აღარ იყო მოციქულო. აბა შენთქა. ანდრია პეტრე იაკობი იოანე ბართო ფილიპე მათე თომა მატათა სუმოკანელი კარგი დაჯენ ეხლა აბა ცოტა ანდრია პეტრე იაკობი იოანე თომა მათე ფილიპე ბარტოლომე იაკობი ბართლომე ბართლომე მოიცა არა მოიცადე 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 მატათამ შეცვალა იუდა იბა მოდი ახლა ერთ რამეს გთავაზობთ ერთ რამეს გთავაზობთ აგონ ხო ერთ რამეს გთავაზობთ ახლა შემდეგ კვირას ან შემდეგ ორშაბათს ან იმის მერე არ ვიცი ზუსტად ჯერ ამას რაღაცებს მოწესრიგება ჭირდება ჩვენ აქ ჩავატარებთ კონკურს კონკურსი მონაწილეობას მიიღებენ ნუ 10 წლის ზემოთ ბავშვები აბა რამდენი ხართ ხელია წელი 10 10 და 10-ის ზემოთ 10 და 10-ის ზემოთ ბავშვები მიიღებენ მონაწილეობას და გამარჯვებულები გამარჯვებული შეიძლება იყოს 10 ბავშვი. აი მთელი საკვირაო სკოლიდან შეიძლება იყოს 10, ну, პირველი 10, ოღონ რაღაცა ზღარი იქნება, რასაც უნდა გადაცდე. ეხა რაზე იქნება? ჯილდო იქნება ისეთი, რომ ძალიან გაგიხარდებათ. უბრალო ჯილდო არ იქნება. წინასწარ გეუბნებით. მე მგონი მე ნოზომ და ჩემო მეუღლე მიცით მარტო. თუ არ დაავიწყდათ. კონკურსის თემა რა იქნება? კონკურსის თემა რა იქნება? დღესასწაულები. ფერის ცვალება. ქრისტეშობა. აღდგომა და ნათლისღება. აი ამ დღესასწაულებიდან, 4 დღესასწაულიდან იქნება სულ 30 შეკითხვა. 30 შეკითხვა. ამ დღესასწაულებიდან იქნება. თქვენ იმ ზოგი შეიძლება ტესტი იყოს, ზოგი შეიძლება უბრალოდ შეკითხვა იყოს, დაასახელეთ ესა და ეს ადგილი რაღაცა, თქვენ უნდა დაწეროთ. და მოკლედ ამ კონკურსი გამარჯვებული 10 ბავშვი. ეს კონკურსი ჩატარდება ისე, რომ მოკლედ ამ საკვირაო სკოლის დროს კი არა, ცალკე დღე დაინიშნება და თქვენ მოხვალთ მომზადებულები ან მომზადებლები. იმის მიხედვით, ვისაც გამარჯვება უნდა ან არ უნდა. და 10 გამარჯვებული მეწინასწარ არ ვიტყვი, რაღაც განსაკუთრებულ ჯილდოს მიიღებს. გამარცხებულებმა შეგიძლია ცხვისახოცები წამოიღოთ. რო ტირილით მოგინდათ. რა უნდა ეთქვა იუდას, რითი უნდა გამოესწორებინა თავისი შეცდომა? მოენანიებინა, შენდობა უნდა ეთხო, შენდობა უნდა ეთხო. აი მაგალითად, მე რო შემეშალა ეხა აქ თადეოზის მაგივრად, თადეობი რო ეწერა, ხო? რა გავაკეთ? წავშალე, აი საშლელი გამოვიყენე, წავშალე, ახლიდან დავწერე. ადამიანისთვის საშლელი იცი რა არის? შემინდე, მაპატიე, შემეშალ. ძნელია? არა, იცი რა ძნელია? ძალიან ძნელია მაპატიეს თქმა. მაგრამ მაპატიეს გარეშე არაფერი არ გამოდის.
არ გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველანი ცოდვილები ვართ, თუ შეცდომა არავინ არ არის, მეგობართან შეგესლება, მეზობელთან, სამსახურში თუ სხვაგან, ღვთის წინაშე. უნდა თქვა, რომ შემინდე, მაპატია. Da როგორც ამ საშლეს შეუძლია რომ ადამიანი რაღაცა ნახაც რომ აკეთებდა საშლეს შეუძლია რომ წაშალოს და ახლიდან ლამაზად გააკეთო ასევე ამ სიტყვას მაპატიეს შეუძლია რომ ახლიდან სწორად გააკეთო გესმით რა შეასა ამიტომ იმის დასამახსოვრებლად რომ თქვენ ისწავლოთ რომ მაპატია არის ადამიანის გადამრჩენელი მე თქვენს საშლელები უნდა დაგირიგოთ. სხვადასხვა სხვადასხვა ერთ-ერთი ესეთი დღე იყო, მეოთხე კლასელები ამთავრებდნენ და გამოსაშვები დღესავით ქონდათ, ახლა მეოთხე კლასი ხო დაწყებითები მთავრდება და დაპატიჟეს მესამე სკოლაში და იქ ვიქაც დაურიგე ბავშვებს საშლელები და მე ერთმა ბავშვმა იცით რა მითხრა თქვენ რო საშლელი მომეციტო მე ხატებთან მიდევსო და რო შევხედავ მახსენდებაო რომ შენდობა უნდა ვითხოვო და თუ ადამიანს ახსოვს რომ შენდობა ითხოვს მისი ცხოვრება ბევრად უფრო კარგად წავა ვიდრე მაშინ რომ მე მართალი ვარ მე ეს არ გამიკეთებია და ასე შემდეგ ეს მე თავის მართლება არ არის გამოსავალი მაპატიეა გამოსავალი ეხლა მე რომ მეთქვა რომ აი არა ეგრე უნდა იყოს დაწერილი იცი რა კარგად წერია არა და აშკარად ბავშვები ვერ კითხულობდნენ იმიტომ რომ ჩემი შეცდომა იყო ხო მართალია მაგრამ მე რო საშლელი გამოვიყენე და ეს წავშალე არა და ახლიდან დავწერე მე რა გავუადვილდა და წაიკითხეს ჩვენც ესე ჩვენ თუ იტყვით რომ მაპატია შემეშალ არ მინდოდა შენი წენინება ცხოვრებაში ბევრი რამე უფრო დაალაგდება და ლამაზად იქნება კარგი, ახლა ავდგეთ და ვილოცოთ. მე ამას